Netflix-ის ფილმის დედოფლის გამბიტი ყურების შემდეგ ჭადრაკი თანამედროვე ცხოვრებაში უფრო პოპულარული გახდა, თუმცა ინდოელი ნიხილ კამატისთვის სპორტის ეს სახეობა მანამდე საინტერესო იყო. უფრო მეტიც, იმდენად საინტერესო, რომ მან 14 წლის ასაკში მიატოვა სკოლა და მთელ დროს ჭადრაკის თამაშს უთმობდა. Ნიხილი ყვება, რომ ჭადრაკმა მას ასწავლა, როგორ ემუშავა ისე, რომ კრეატიულობა არ დაეკარგა. Სწორედ ეს მიდგომა გახდა ინდოელი ახალგაზრდისთვის ტრამპლინი იმისათვის, რომ მალე მილიარდერის სტატუსისთვის მიეღწია. 34 წლის კამატი ინდოეთის უდიდესი სავაჭრო ბროკერის, ზეროთას თანადამფუძნებელი და მთავარი საინვესტიციო ოფიცერია. დღეს ინდოეთის საცალო ვაჭრობის 15%-ზე მეტი მისი პლატფორმის საშუალებით ხორციელდება. უკვე მილიარდერის სტატუსით იხსენებს, რომ წლების წინ მის დასაქმებას კოლეჯის დიპლომის გარეშე არავინ აპირებდა, რაც ახალგაზრდა მილიარდერს აშინებდა. ეგონა, რომ მთელი ცხოვრება ისეთი სამსახური ექნებოდა, რომელიც არ ეყვარებოდა. ჩემპიონი გახდა. მალევე ვაჭრობაც დაიწყო. Თუმცა მხოლოდ ეს არ იყო მისთვის საკმარისი. მალე პროფესიულ კარიერას ჩამოსცილდა და მიხვდა, რომ სარეზერვო გეგმა სჭირდებოდა. ძმის შთაგონებით ბირჟაზე ვაჭრობა დაიწყო და ასე გახდა თვითნასწავლი ბიზნესმენი. ძმების ამოწყებული ბიზნესი სარფიანი გამოდგა, თუმცა წარმატებისკენ მიმავალ გზაზე აღმოაჩინეს, რომ საქმე თანდათან რთულდებოდა. ბევრი წინაღობა გაჩნდა, სანამ ბიზნესი რეალურად მომგებიანი გახდებოდა. ასე რომ ბანგალორში დაბადებული ძმები კიდევ უფრო ბეჯითად შეუდგნენ მუშაობას და საკუთარი დანაზოგით მარტივი და ხელმისაწვდომი საბროკერო პლატფორმა შექმნეს, რომელსაც ყოველდღიური ინვესტორებისთვის დღემდე იყენებენ. Საინტერესოა ისიც, რომ წლების წინ წამოწყებულ სტარტაპს არავითარი გარე ინვესტიცია არ მიუღია. მის შესაქმნელად ძმებს არც ვალები და არც კრედიტები აუღიათ. ნიხილ კამატი ამბობს, რომ მისი პათოსი დასაწყისიდანვე იყო ის, რომ არამარტო ინდოეთისთვის, არამედ მსოფლიოსთვის საუკეთესო პროდუქტი შეექმნათ და ამით მომხმარებლები მოეზიდათ. შექმნიდან ნაწლეულის შემდეგ ზეროთა ბუნებრივია გაიზარდა და ბევრი ინვესტორიც მოიპოვა. 2020 წელს კი პანდემიის გამო დაწესებული რეგულაციების ფონზე კომპანიაში რეგისტრირებული მომხმარებლების რაოდენობა გაორმაგდა და 4 მილიონზე მეტი შეადგინა. შედეგად, სწორედ გასულ წელს ზეროთა პლატფორმის გამოყენებით ინვესტორების საშუალო ასაკი 32-დან 30 წლამდე შემცირდა. ნიხილ კამატი ძმასთან ერთად 2020 წლის ფორბსის მდიდარ ინდოელთა სიაში 90-ე ადგილას მოხვდა 1.55 მილიარდი დოლარის შემოსავლით. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ინდოეთში დაარსებული კომპანია ახლა გაფართოებისთვის ემზადება და მალე ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე გასვლასაც გეგმავს.